Kulturis Qopili Ministri Nika Rurua kidev ertkhel atskhadebs rom Bagrati Msoplio Memkvidreobis dzegltan nuskhashi rcheba kartulma delegatsiam ki am sakitkhis ganxilvaze erti dghit daagviana. Am pretenzias arziarebs Kulturis Ministris moadgile misitkmit sakitkhi ganxilvis gareshe damtkitsda. UNESCO-ს 37-ე სესია ბაგრატი დატოვა კულტურული მემკვიდრეობის სიაში და ეს ძალიან სასიხარულოა, ვინც სამტკიცებს საპირისპიროს, მას უბრალოდ ეშლება და არ გამიკვირდებოდა ესე რომ იყოს, იმიტომ რომ ჩვენმა დელეგაციამ ამ განხილვაზე ერთი დღით საერთოდ დააგვიანა. Რეზოლუცია, რომელიც შეეხებოდა ბაგრატის და გელათის საკითხს, დამტკიცდა განხილვის გარეშე, გაკეთებულია ზუსტი შეფასება, სულაც უარყოფითი ბაგრატის შესახებ, თაობაზე, შეფასება, რომელიც ამბობს, რომ რომელიც მუსლიმას, რომ ბაგრატმა დაკარგა ფიტოფადობა, ნამდვილობა, დამტკიცდა ის, რომ ბაგრატი ამოღებული შნება მსოფლიო კულტურული მემკვიდრეობის მუხლიდან.